დიალოგი განაგრძობს ტელემაყურებლებისთვის საპრეზიდენტო კანდიდატების გაცნობას. ამჟამად თქვენთან შესახვედრად ნესტან კირთაძე ემზადება. როგორია პრეზიდენტობის კანდიდატი ქალის საარჩევნო პროგრამა, სამომავლო გეგმები და რა გზებით აპირებს ის ქვეყანაში და კონკრეტულად კახეთის რეგიონში არსებული პრობლემების გადაჭრას? რამდენად აქტიურად არიან ჩართული საარჩევნო პროცესებში საქართველოში მცხოვრები ეროვნული უმცირესობები, არჩევნების იმიტაცია და დისკუსიები? არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივი ფაბულა თქვენს ყველა კითხვას ამომწურავ პასუხს გასცემს. უყურეთ პარასკევს საღამოს 9:00 ნახევარზე ტელეკომპანია თანამგზავრის პირდაპირ ეთერში და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 23 28 15.